ახლა მე თქვენ გაჩვენებთ ვისკს, რომელიც არის სოხუმში ნაყინი ყველა. უყურე ისა. აი პირველი ეს არის სოხუმში ნაყინი. ყველა რაც აგდებს. აი ესენი ყველაფერი არის სოხუმში ნაყინი, აი შეხედე. აი წარმოიდგინე 39-20 წლის ვიყავი ეს რო ვიყიდე. აი 20 წლის ვიყავი ეს რო ვიყიდე სოხუმში არის მანქანების ბაზრობასთან იყო ტალკუშკა და იყო ბერძნები და იქ არის ეს ნაყინი მაშინდელი. რა ვიცი. რომელიც გინდათ იზაულიო დღეს. დღეს განსაკუთრებული დღეა, ხო? რა წაიღე. დღევანდელზე უკეთესი დღეა არასდროს არ იქნება. შვილიშვილი რო დაიბადება. ყველას. გოგოებო, რომელი გინდათ სასმელი? წავიღოთ. Irish whiskey. Irish whiskey, of course. Best whiskey is Irish whiskey. Please, that's for me. GB, ეხლა JB. სახლში უნდა წავიდეთ, იმდენს ნუ გამოიტანე რა დავჭამ. JB. Oh my gosh. ერთი სიტყვით, მთელი ჩემი ცხოვრება ვინ იცის ჭადრაკის თამაში? მაგრა. უყურე. ბატონო გელა, ფოტოს გადაღება გვინდა თქვენ. გადაიღეთ სადაც გინდა იქ, როგორც გინდა. უყურე, როგორ არის. ჭადრაკი. მთელი ჩემი ცხოვრება არის ადამიანები, ფიჩხი ესე არ გადაუბრუნებიათ. ბაბუა ჩემმა იცოდა, ბებია შენმა იცოდა. ბებია შენი კი იყო ქალაქელი, მაგრამ მაგალაც იცოდა ისა. ინგა რომ არის ადამიანები, ფიჩხი ესე არ გადაუბრუნებიათ და მერე იტყვიან, რომ შენ რატო გაქვს სახლი ან მანქანა ან ტუფლი. იზი ან მე ვშრომობ დღე და ღამე და ახლა უყურე როგორ არის. გინდა იჯერე, გინდა არ დაიჯერე, მაგრამ თქვენ ხო ხედავთ. ჩემი შემოსავლის 30% მინიმუმ 30% მიდის სულ საჩუქრები და დახმარება. მინიმუმ 30% მიდის ისეთ ადამიანებზე, საერთოდ რომ არასდროს არ მინახია და ახლაც არ ვიცი ვინაა. ისეთ ადამიანზე ვარ დახმარე ისა დავხმარებულა. ახლა სიძლიერე საიდან გაქვს? მე ბოქსიორი არ ვარ, შტანგისტი არ ვარ, ხო? სიძლიერეს მაძლევს ზუსტად ის ადამიანები, ვისაც ვეხმარები. აი ამით ვარ მე ძლიერი. მე არავისი არასდროს არ მეშინია. ზოგჯერ არის რომ რაღაცას დაგიწერენ, ვიღაცა სადღაც შეგაგინებს, მაგრამ ბიჭო, მოდი. აი ეგ არის სკამი და საჯდომი. მოდი აგებ დაჯექი და მითხარი რა გინდა. ერთი ადამიანი მოვიდეს. მოდი მაგ. აი, უყურე როგორ არის. ერთი ადამიანი ხო შეიძლება მოვიდეს. მე დავჯდები აქა. ის მოვიდეს და აი დაждდეს ერთი ადამიანი 60 წლის განმავლობაში და თქვას, რომ გელა მომატყუა. ან ფული ისისხა. ჯერ ისტორიას არ ახსოვს გელა ბარკალაიას ვინმესთვის ერთი ლარი რო გამოერთვას. და თქვენ ხედავთ ახლა მარტო ამ სახლს, ხო? და რა გემოვნებით არის გაკეთებული თბილისში, ესეთი სახლი შეიძლება ორი-სამი არ იყოს, მაგრამ ეს ჩემი ხელითაა ყველაფერი გაკეთებული ჯერ კიდევ 25 წლის უკან. და საგურამოც ესეთია, ვთქვა. ეს არის ყველაფერი შრომის შედეგი. სიძლიერეს ზუსტად ის ადამიანები მაძლევს, ვისაც ვეხმარები. ამიტომ მე არავისი არასდროს არ შემიშინებია. მაგრამ პრობლემები როგორ არ მქონია, ეს პრობლემები ყველაფერი არის ჩემი კონკურენტები, დაუძინებელი ინტელექტუალი. ვერ ნახავთ ადამიანს, მოვიდეს, დაждდეს და რაც გამაჩნია ყველაფერს გადაუფორმებ. დაждდეს და მითხრას და მე გამამტყუნებს, ვერ გამამტყუნებს, იმიტომ რომ ისეთ შეცდომას არ დავუშვებ, ისეთ კაცურ შეცდომას მე არ დავუშვებ. ახლა ბიზნესში შეცდომა მოდის. ამ საბუთებში, ჩვენ საბუთებში შეცდომა მოდის. მაგრამ ეს არ არის სპეციალურად გაკეთებული, ხო? ეს არის შეგეშალა და ეს გასწორდება, მაგრამ კაცური დღეს გითხარით, კაცური რა არის? პირველი იცოდეთ ერთი რამ და მთელმა საქართველომ იცოდეს. თუ შენ გყავს ქმარი, ციხეში ესეა. კაცური ესეა, მე დღეს ვიღაცას მოუყევი. თუ შენ გყავს ქმარი ციხეში, თუ შენ ვაჟკაცი კაცი ხარ, არ უნდა შეხედოს იმ ქალს. ახლა ქალებს რამდენი ყავს ციხეში, ქუჩის ქალებს მაგაზე არ ვამბობ, ხო? მე ვამბობ, თუ ქმარი ციხეში უზის ქალს, მაგას თვალებში არ უნდა შეხედო. ეს არის კაცური. მომენტი ერთ-ერთი კაცური და რა სადაც ვერ ვილაპარაკობ ქეიფის. ისურვებ წარმატებებს.